შემთხვევისგან არავინ დაზღვეული არ არის და შემთხვევა ხდება ერთხელ. ჩავძრებოდი ხოლმე ავტომობილის პედლებთან, დავძრავდი, მე ამოვძრებოდი და ესე საჭესთან ჩამოკიდული გადავადგილდებოდი 6 წლის ასაკიდან კიდევ რაც მახსოვს. გვაქვს ესეთი განწყობა, რომ ყველა გვინდა, რომ იყოს მაგარი მძღოლები, უფრო სწორად კი არ გვინდა, ვართ მაგარი მძღოლები, ყველა ესე ვთვლით. Да, ჩვენი საკუთარი თავის პოვნისთვის ხშირად არის რომ ქუჩებში გადაინაცვლებს ხოლმე ეს რბოლა, ანუ საკუთარი თავის პოვნა და ის ადრენალინის ხურული რაც გვაქვს და ძალიან არასწორად და ფატალურად სრულდება ხოლმე შეგეშვათ ქუჩაში სწორედ იმ საქციელს, რომელიც ჩემთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან რთული საკითხია, რაც შეეხება არასრულწლოვანი საჭესთან, აი უმძიმე საკითხია ეს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ავტომობილებს იპარავენ კიდევაც ოჯახებიდან. რაც არანაირ შიში არ აქვთ, იმიტომ რომ არიციან რას რა შეიძლება მოყოს, ვერ აცნობიერებენ, ამას არ უღრმავდებიან და ვინაიდან არ უღრმავდებიან, ვინაიდან უნდა სტრაფაციალი, ვინაიდან ადრენალინი დუღს, რა თქმა უნდა შეცდომის ალბათობა ძალიან დიდია და შეცდომა არის ის, რაც ძალიან ძვირი გვიждდება. ჩემი შემთხვევა სწორედ ამის მაგალითია, როდესაც ბავშვების სულუნობა გადაიზარდა სწორედ ტრაგიკულ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ნიკუშა საჭესთან არ იჯდა. ყველაზე მძიმე, რაზეც შეიძლება ვისაუბრო, ეს რა თქმა უნდა საკუთარი შვილის საგზაო შემთხვევაზე არის საუბარი. ძალიან მიმძიმს ამას საუბარი, იმიტომ რომ ნუ ერთი რო ვიყავი, სულ ვაზღვევდი ამას, რომ ეს არ მომხდარიყო, ანუ ის საგზაო შემთხვევაში არ მოყოლილიყო. ყველა ჩემ შვილებზე მოქვს საუბარი, 4 შვილის мама ვარ და სულ ფიქრობდი ამაზე, ამიტომ ყოველთვის რა თქმა უნდა მათთან ერთად ამ საკითხებზე მსჯელობდი, ვარიდებდი ამ თემას და მოხდა ისე, რომ ნიკუშა ამ შემთხვევაში ტარებაც კი არიცოდა, არ ვჩქარობდი ამას, მინდოდა რომ სულწოვანი გამხდარიყო და ხოლმე ამის შემდეგ ესწავლა ისე როგორც უფროსი შვილის შემთხვევაში მოხდა, მაგრამ უკან მარჯვენა მხარეს იჯდა თავისთვის, მოხდა ისე, რომ ბავშვებმა იცელქეს და ცელქობა გადაეზარდა სწორედ იმ ტრაგედიაში, რაც მოხდა. მშობლებს მინდა ვიცე, ესეთი გაფრთხილება შენიშნა რჩევა, რა ვიცი როგორ კუთხითაც უნდა ესე აღიქვანეს, რომ გასაღები ყოველთვის ჰქონიონ თან, ან გადამალონ გასაღები. ძებია მშობლები, როცა გონიათ, რომ აუ ეხლა იქ რომ ჩავიდეს და ჩქარაიო, რამე არ დაემართოს, ნუ თუ რამე უნდა დაემართოს, ამის შანსი სწორედ ქალაქში და ავტობანზეა, მაგისტრალზე, სადაც კიდე განოთ ჩქარდებიან. სწორედ ამისთვის არის ავტოდრომი და ავტოდრომები ზოგადად სოფლიოში, ყველა შეუძლია მოვიდეს, იპოვოს თავისთავად ავტომობილს, სული ამოხადოს თუნდაც, არც ეს არ არის პრობლემა. მოსინჯოს სად არის, რა დოზის არის მდგრადობა თავის ავტომობილის, რა შეუძლია მას თვითონ და რა შეუძლია მის ავტომობილს.